შემოგვერთა საბურთალოზე მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი გიორგი გოგიჩაიშვილი. დაგვაცეთ მამა. ჭეშმარიტად, მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მადლ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. თემაზე რომლის შესახებაც თითქოს ერთი შეხედვით ყველამ ყველაფერი ვიცით, მაგრამ ამ დროს არაფერიც არ ვიცით. წმინდა ზიარების არსი, რაში მდგომარეობს წმინდა ზიარების არსი? ძალიან მარტივად ავსვამ შეკითხვას. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ზიარება ეს არის უდიდესი საიდუმლო. ეს არის ღმერთის უდიდესი სიყვარული ადამიანებისადმი. ეს არის ღმერთის უდიდესი მოწყალება ადამიანებისათვის, რომ აი წარმოგიდგენიათ ამ სამყაროს შემოქმედი, მთელი სამყაროს მამოძრავებელი, ამ პლანეტების, აი ამ რაც არსებობს საერთოდ, რასაც ხედავთ, ხო, რასაც ვერ ხედავთ კიდე, ყველაფრის შემოქმედი, ამ სიცოცხლის წყარო, აი ამას ეზიარება ადამიანი. როგორი მოწყალება არის, რომ აი ლიტურგიის დროს, როდესაც მართლმადებელი მღვდელი ასრულებს წირვას, მსახურებას და ევქარისტიას, ამ შემთხვევაში პური და ღვინო ხდება ჭეშმარიტი ღმერთის სისხლი და ხორცი. წარმოგიდგენიათ, აი ეს არის რაღაცა ენით აღუწერელი, გაუგონარი რამ, აი რო დაფიქრდეს ადამიანი, ვერ მიწვდება ამას. აი არის უდიდესი საიდუმლოებები კიდევ, აი მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ ყოვლადწმინდა სამების მეორე იპოსტასი კაცობრივი ბუნებას იღებს, ხო, რომ განხორციელდა მაცხოვარი იესო ქრისტე, ეგო ერთი იპოსტაში ორი ბუნება, ანუ ერთ პირში ორი ბუნება, სრული კაცი და სრული ღმერთი. მაგრამ ეს როგორ შეერთდა, ამას ვერავინ ვერ აღწერს, როგორ მოხდა ეს შეერთება. მაგრამ ამ დიდ საიდუმლოში რაღაცას ვიგებთ, რას ვიგებთ, რომ ხედავდნენ ადამიანები, ხო, მაცხოვარს, იმიტომ რომ სრული კაცი იყო, შიოდა, წყუროდა, დადიოდა, ადამიანები ეხებოდნენ და ასე შემდეგ. ანუ ამ დიდ საიდუმლოს მაინც რაღაცას ხედავდნენ, მაგრამ ეხლა წარმოგიდგენიათ, აი ამ დროს პური და ღვინოში არის ჭეშმარიტი ღმერთი არის, არის ვერ წვდება ადამიანის გონება, ვერ მიწვდება. ხილულად კი ვხედავთ ჩვენ პურს და ღვინოს და გემოცახთ პურის და ღვინოსი, მაგრამ იქ ჭეშმარიტი ღმერთი არის. წარმოგიდგენიათ, აი საოცარი რამ არის და აი აღმოსავლეთა პატრიარქთა წერილი არის ესეთი, ამასთან დაკავშირებით, თუ რას ვეზიარებ, აი ზოგი ამბობს, რომ ვეზიარებით მაგალითად, აი ეს პირველი ზიარება მოხდა მაშინ, როდესაც მაცხოვარმა აზიარა მოციქულები და გახსოვთ, რომ ამბობთ, მიიღეთ და ჭამეთ ეს იარს ხორცი ჩემი, სვით ამისგან, ანუ ღვინოსგან, ეს არის სისხლი ჩემი და მაშინ მოხდა ეს ზიარებაო, რა ამბობენ ზოგი. აი ახ ძალიან კარგად არის. დიახ, ახ ერთჯერადი, ახ ზოგი ამბობს, რომ სიმბოლი არის, სიმბოლურად ვეზიარებით და ასე შემდეგ. არა, ჩვენ ვეზიარებით ჭეშმარიტ ღმერთს და აინახ ძალიან კარგად აქვს გამოხატული და წაგიკითხავთ ამას, რომ აღმოსავლეთის პატრიარქთა ეპისტოლეში ესეთი რამ წერია, რომ წამს, რომ ამ მღვდელმოქმედებაში, როდესაც მღვდელი ასრულებს ამას და მართლმადებელი მღვდელი, რა თქმა უნდა, წამს, რომ ამ მღვდელმოქმედებაში ჩვენ წინ მყოფობს უფალი ჩვენი იესო ქრისტე, არა სიმბოლურად, არც ხატოვნად, არც მადლის სიუხვით, როგორც სხვა დანარჩენ საიდუმლოებში, არაოდენ მოფენით, როგორც ზოგი მამის აზრით ნათლისღების დროს ხდება, არც პურის გამსჭვალვით, თითქოს ღმერთს სიტყვას ევქარისტიით შეწირულ პურში არსობრივად შეეღწიოს, როგორც ამას ლუთერის მიმდევრები საკმაოდ უხეურად და უღირსად გვიხსნიან. უფალი, აი ნახეთ რა საოცარი რამე არის, აი რა ხდება ზიარების დროს, როგორი დამოკიდებულება უდან ხდება და აი რას ვეზიარებით, ეხლა აი ძალიან კარგად არის ეხლა ჩამოყალიბებული. უფალი მყოფობს ჭეშმარიტად და ნამდვილად, პურისა და ღვინის კურთხევისას პური გარდაიქცევა, გარდაარსდება, გარდაიქმნება, გარდაისახება ჭეშმარიტ ხორცად უფლისა, რომელიც დაიბადა ბეთლემში ქალწულისაგან, მოინათლა იორდანეში, ივნო, დაეფლა, აღდგა, ამაღლდა, მჯდომარე არის მარჯვენით მამისა და მოვალს ზეციდან ღრუბელთა ზედა, ხოლო ღვინო გარდაიქცევა და გარდაარსდება უფლის ჭეშმარიტ სისხლად, რომელიც ჯვარზე მისი ვნების დროს დაითხია ქვეყნის ცხონებისათვის, ყვალადურ წამს, რომ პურისა და ღვინის კურთხევისას რჩება და არათავ ვად პური და ღვინო, არამედ მათი სახით უფლის ხორცი და სისხლი. აი წარმოიდგინეთ, როგორი რამე არის, როგორი დიდი საიდუმლო არის, რომ ადამიანები როგორი მოგრძალებით უნდა ვიყოთ ზიარებასთან, როგორ უნდა უნდოდეს ადამიანს ზიარება. აი არ უნდა ერთი, აი სულ უნდა უნდოდეს ღმერთთან, რა ხდება, ხო? რა ხდება ამ დროს, როდესაც ეს ხდება ევქარისტიის დროს, ანუ მსახურების დროს და გარდაიქცნება პური და ღვინო, გახდება ქრისტეს სისხლი და ხორცი ჭეშმარიტი, ხო? ეს შემოდის ადამიანში. წარმოგიდგენიათ, ამ ყველაფრის სამყაროს შემოქმედი შენში შემოდის. ანუ ადამიანი ღმერთს უერთდება. ეს სულ უნდა გვინდოდეს, სულ მუდმივად. და მამა გიორგი, ხშირად ხდება ხოლმე, რომ ადამიანები, რომლებიც კარგად აცნობიერებენ წმინდა ზიარების არს,
ერთგვარად შიშობენ ხოლმე წმინდა ზიარებასთან მიახლებას. იმდენად მნიშვნელოვანია მათთვის ეს წმინდა ზიარების მიღება, რომ ხშირად ეშინიათ, ფიქრობენ არიან თუ არა მზად იმისთვის, რომ ქრისტეს სისხლი და ხორცი მიიღონ. აი მოძღვრის კურთხევის დროსაც კი, როდესაც მოძღვარი კურთხევას აძლევს, რომ უნდა ეძიერო, მაშინაც კი თითქოს არ არიან თავის თავში დარწმუნებულები. აი ეს რა მდგომარეობა, ეს სიფრთხილე რამდენად ჯანსაღია ამ დროს? რა თქმა უნდა, ჩვენ აი კარგი დამოკიდებულება ეს, რომ აი ზოგი არის ხოლმე, პირიქით ხდება ხოლმე, რომ აი მოძღვარს აწვება თითქოს, რომ აი უნდა ეზიაროს და აი ეს მოძღვრისთვის, საერთოდ ჩვენთვის ეს ყველაზე ძიმე ჩვენთვის არის, რომ ოდესას ან თქვა ჩვენ სულიერ შვილებს მრევლს ეუბნებით, რომ თქვა არ ეზიარო რა და არ ვაზიარებთ, იმიტომ რომ ერთადერთი რომ არ უნდა ეზიაროს ადამიანი და აღზალვა ხდება, ცოდვა, ეს არის ცოდვა, მიზეზი არის ცოდვა. სხვა დანარჩენი არ შეიძლება, რომ უდელმა აუგზავნოს თქვა ზიარება. და ამ შემთხვევაში ჩვენ რომ ვეუბნებით, რომ არ ეზიარო, ეს მისთვის სასარგებლო არის, იმიტომ რომ ეზიარებას როგორც საკურნებელი, ასევე არის დასასჯელად, როდესაც უღირსად ეზიარება ადამიანი. მაგრამ აი მეორე არის, ეს მეორე პრობლემა არის, რომ მაგალითად აი მე ღირსი არა ვარ, მე რა ღირსი ვარ, რომ ეზიარო და ასე შემდეგ. ღირსი არასდროს არავინ არ არის და ვერც ვერასდროს იქნება, იმიტომ რომ მერც ეზიარება, ეგარ რაც თქვი, წარმოიდგინე რა წმინდას წმინდა რა შემოდის, რა არსება შემოდის, შენ ისე წარმოიდგინე და როგორ შეიძლება, რომ ამის ვინ იქნება ამის ღირსი? არავინ. ამიტომ ეს არის ბოროტისგან, რომ აი მე არა ვარ ღირსი და მე არ ვეზიარები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, კადნიერი არ უნდა იყო და რაღაც ისე არ უნდა მიხვიდე ზიარებაზე, ხა თითქოს რაღაცას არა, რა თქმა უნდა, შიშით, მოგრძალებით. ეს განსა კარგი არის, რომ გააქ, რომ მე უღირსი ვარ და მე არა ვარ ღირსი, ვეზიარო, მაგრამ უფალო მე შენს გარეშე არ შემიძლია, მე შენს გარეშე დავიღუპები, არ შემიძლია, არა ვარ ღირსი, ვეზიარო, მაგრამ შენ თუ ჩემში არ იქნები, მე ისედაც დაცემული ვარ და თლიანად ეშმაკი გამანადგურებს მე და ეხლა ზიარების ოცოს რო ეკითხულობთ, იქ უდიდესი წმინდა მამები როგორ იმდაბლებენ თავს, როგორი ლოცებია, ხო იქ როგორ ევედრებიან ღმერთს, რომ გაგწმინდე, შეგვიწყალე, უფალო არა ვარ ღირსი ამ ყველაფრის, მაგრამ შენი მოწყალების იმედი გვაქვს და შენს გარეშე მგელი წარმიტაცებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს რომ ეს მოდის ეს ისენი, რა ქვია, ბრძოლა, რომ ბოროტი აწვეს ადამიანს, რომ აი შენ არ ხარ ღირსი და როგორ უნდა ეზიარო და ასე შემდეგ. არ არის ეს, არა, ჩემო კარგებო, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად ნაკლები ცოდვები გქონდეს, სინანული გქონდეს, მოწიწება, მოგზალება, მარა ხშირი ზიარება. მე ასევე მინდა თქვა, რომ არის ესეთი სენის, რომ თითქოს აი ეზიარე, მაგალითად კვირას ეზიარე და სამშაბათს ან ოთხშაბათს რაღაც დღესასწაულია, დიდი დღესასწაული და ეხლა მეორე დღეს ხო არ ეზიარები ან მესამე დღეს, ეხლა შენ ის ხო არ ხარ, ბერი ხო არ ხარ, მგდელი ხო არა ხარ და ასე შემდეგ. ეს არასწორი არის. არასწორი არის ეს და რაღაც ამბობენ, რომ ეუბნებიანო, თქვა, შენ ხო ეხა ეზიარე და მოდი ეზიარე ორი კვირი შემდეგ ან შემდეგ კვირას. ეს არ არის ესე. ზიარება არის, როგორ შეიძლება უარის თქმა? აი არ შეიძლება უარის თქმა. ეს უმძიმესი კრეხელობა არის და ცოდვა არის, ოდესაც ჩვენ გვდელი ეუბნება მრევლს, რომ არ ეზიარო, უმიზეზოთ. დამიჯერეთ, ეს უმიზეზობა არის. მიზეზი ერთადერთი უნდა იყოს ცოდვა. ვასილი დიდი ამბობს, რომ ქრისტიანი კვირაში ოთხჯერ მაინც უნდა ეზიარებოდესო. წარმოგიდგენიათ? და თუ შესაძლებლობა იქნება ყოველდღე ეზიაროსო რა. ეხლა ჩვენ თუ ყოველდღე შეიძლება ვერ ეზიაროს ხალხი, ადამიანი, იმიტომ რომ თქვათ მუშაობს და რა აქვს ეხლა და ვერ ემზადება ისე და რა თქმა უნდა, მაგრამ ადამიანს სუმუდმივი ურთიერთობა უნდა ქონდეს. აი ამით დიდი რამ ხდება, როდესაც ღმერთი შემოდის. ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ხშირად ვეზიაროთ, ხშირი აღსარება, ხშირი ზიარება, აი მუდმივი ზიარება. დამიჯერეთ, აი ეს ჩვენ გვიცავს ეს ზიარება, აი ოქროპირი ამბობს, ღვთაებრივი ოქროპირი ამბობს, რომ როდესაც ეზიარება ადამიანიო, მისი პირიდანო ცეცხლი გამოდისო და ეშმაკიო ვერ უმზერსო, მაზიარებს, როცა ნაზიარები ადამიანი. წარმოგიდგენიათ? ანუ როგორი თავდაცვა არის რა. არა, ისედაც რო ვთქვა, რომ ღმერთი შემოდის, ამიტომ როგორი საოცარი რამ ხდება. ამიტომ ზიარება აუცილებელი არის და ხშირად უნდა ვეზიაროთ ქრისტეს სისხლს. მამა გიორგი, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ზიარებას ყოველთვის წინ უძღოდეს აღსარება? რა თქმა უნდა, ძალიან კარგი არის. ეხა პატრიარქის მახსოვს მე რამოდენიმე ადრე, ძალიან რამოდენიმე წლების უკან პატრიარქებმა თქვა ისეთი რამ, რომ კარგი იქნება, რომ ყველა აღსარების, ყველა ზიარების დროს თქვათ აღსარება. პატრიარქსა ესეთი რამ ნახდა თქვა. მაგრამ არის ხოლმე სიტუაცია ეხლა ისეთი, რომ ადამიანი ცდილობს თქვათ მძიმე ცოდვებში არ ჩავარდეს და არის ეხლა არის მომაკვდავი ცოდვების და არა მომაკვდავი ცოდვა. ეხლა ჩვენ ვეზიარებით და ახსარებას, არ თქვათ ახსარებას რო ვამბობთ და გამოვდივართ, შეიძლება იმ წუთშივე იგივე ცოდვაში ჩავარდეთ. ეხლა ჩვენ ცოდვილები ვართ და ასე ეხლა ყველა იმაზე, რა ქვია, ყოველ წუთში ახსარების თქმაც არ არის ეს სწორი, ხო? ამიტომ თუ რაღაცა ისეთი მძიმე ცოდვა არ არის,
ძალიან რაღაცა ისეთი სოდვა არ არის, ხო? შეიძლება თქვა თუ თქო კვირას ეზიარებს და კიდევ ამბობ თქვა 4 შაბათს ან 3 შაბათს ან რაღაცა. ხო, რა თქმა უნდა ეს პირადი ის არის, რა ქვია, ან დამოკიდებულება. არიან ახლა მაგალითად მრევლი, რომ მაგალითად უნდათ რომ სულ ყოველთვის ახსარებს ზიარების წინა, თქვა ან ახსარება, ხოდელს არ აქვს ამის უფლება, რომ თქვა არ ჩაიბაროს, ყოველთვის უნდა ჩაიბაროს, როცა ეტყვის რომ მინდა ახსარება, ყოველთვის უნდა მოусმინოს მრევლს და არიან ადამიანები, რომლებიც თქვა მოძღვარს ემოციებიან, ასე რომ თქვა და ეუბნება მოძღვარი თუ რამე ისეთი მძიმე არ არის და რაღაცა შეიძლება თქვა, რომ ეზიარო და ასე შემდეგ. Мама გიორგი, სიკვდილის წინ ზიარებაზე მინდა აუცილებლად გკითხოთ. არის აქ ორი შემთხვევა ხოლმე, როდესაც ადამიანი თვითონ ითხოვს და სიკვდილის წინ აცნობიერებს, გაანალიზებს თავის ცხოვრებას და უნდა რომ წმინდა ზიარება მიიღოს და ასე წარსდგას ღვთის წინაშე და არის კიდევ მეორე მომენტი, როდესაც ოჯახს უნდა ძალიან რომ ეს ადამიანი ზიარები წავიდეს ამ ქვეყნიდან, თუმცა იმის გათვალისწინება ვერ ხდება მოძღვრის მხრიდან ხშირად ეს ადამიანი როგორ ცხოვრობდა, იყო თუ არა ეკლესიური და ასე შემდეგ. ამ დროს როგორი უნდა იყოს ოჯახის დამოკიდებულება სწორი, რომელსაც უნდა რომ მისი ოჯახის წევრი ეზიაროს, მაგრამ ამ დროს არ იცის რამდენად მზად არის, რამდენად მიმღებელია ის ამ ზიარების. ამ დროს ალბათ ისეთ მდგომარეობაში ხართ ხოლმე სასულიერო პირებით. ხო, ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვარ და რთულში, იმიტომ რომ მე სულ ვეუბნები და ერთხაც ყველა თუ ვინც ის მე ის თქვა გავითვალისწინოთ ეს რომ არ მივიყვანოთ იმ დრამამდე. თქვა ჩვენი მოხუცი იქნება, ბებია იქნება, мама იქნება თუ ასე შემდეგ, ხო, თქვა ავამტყოფი. არ მევიყვანოთ იქამდე, რომ უკვე რო აღარ შეუძლია, აღარც ლაპარაკი შეუძლია, აღარც აზროვნება შეუძლია, ვეღარც გადაყლაპვა შეუძლია, თქვა რომ რაღაცა მიიღოს ზიარება და ასე შემდეგ და ბოლო წამები რო არის, რომ ამოვიდეს უკვე სული, მაშინ გირეკავენ და ეუბნებიან, რომ მოდი იქნებ ვაზიაროთ, არ მინდა ზიარების გარეშე გავივიდეთ. შედალოცვილო, გვითხარი ცოტა ადრე და ხო იცი რომ უკვე ცუდათ არის, თქვა მოხუცია თუ ასე შემდეგ, როცა კარგად არის აზროვნებს რაღაცა, ხო აი მაშინ უნდა მიიყვანოთ მოძღვარი და არა იმ დროს, როდესაც უკვე რაღაცა ძიმემ მდგომარეობაში ხა შეიძლება ნაზიარები ადამიანი და თქვა გინდა რომ სიკვდილის წინ ეზიაროს და გავიდეს. ეს სხვა მომენტია კიდე, იმიტომ რომ იმას ახსარება ჩაბარებული აქვს და აი ვისაც საერთოდ ახსარება არ აქვს ჩაბარებული და არაა ნაზიარები და გინდა რომ ეზიაროს, მოიყვანე მოძღვარი იმ დროს, როდესაც კაც ამ ადამიანს შეუძლია აზროვნება, ლაპარაკი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ მეორე ძალიან გვიჭირს და არ გვინდა ზიარების გარეშე გავუშვათ და წვალობთ იქ და ვეხვეწებით, აბა რაღაცა პირიდან ამოგვლიჯოთ ეს ახსარება და არ თავი დაგვიქნია, იმიტომ ზოგი ვერც ლაპარაკობს და ესე ძიმემ მდგომარეობა არა. ამიტომ აი ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება და რაც შეეხება ახლა არის რომ თქვა შეიძლება თვითონ ვერ ხდება არ ცხოვრობდა ქრისტიანულად, მაგრამ ღმერთის მადიდებელი იყო თავისი თქვა წამდა ღმერთის და ღვთისმობელი არ იყო, ოჯახის წევრს უნდა ხოლმე რომ ეზიაროს და ისე გავიდეს თქვა ამ ცხოვრებით და აუცილებლად უნდა დაველაპარაკოთ მაინც ფიქრობ რომ ახლა ზოგი მეუბნება რომ აი შეეშინდეს და ვაიმე რო უთხრა რომ მღდელი მოგიყვანო და ზიარება ეგონება რო ყტება და ეგონება რა ხო ყტება მაინც და გადის ამ ცხოვრებით ვიდან და ჩვენ სულზე უნდა ვიფიქროთ, ჩვენ მაინც ადამიანურად ვფიქრობთ ამას, რა ქვია და არ არის ესე. ჩვენ თავი მიზანი არის რომ სულის გადარჩენა, ხო? რომ გადის ამ ადამიანი, კი არ ყდება და ხრება, არამედ გარდაიცვლება, გადადის სხვა სამყოფელში. თან ისეთ სამყოფელში გადადის, სადაც მუდმივა დაუსრულებელად იქნება. იქ ან ნეტარებაში, ან ტანჯვაში. ამიტომ აუცილებელი ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ და ამის არ უნდა გვეშინოდეს. ეხლა რო გეტყვიან, თქვა ექიმი რო გეტყვის, რომ ისეთი დაავადება გაქვს, რომ გარდაიცვლები და შენახლობელზე რო გეტყვია რომ თქვა რაღაცა მძიმე ისაა და აუცილებლად ოპერაცია ჩასატარები. რას ეტყვი ახლა რომ ვაიმე ოპერაციის არ შეეშინდეს და რაღაცა? არა, ყველაფერს გააკეთებ რომ არც მოусმინო რომ უთხრა რომ წავედით და გავიკეთოთ ოპერაცია, იმიტომ რომ გარდა ცუდად გახდები რა და მოკვდები. ამიტომ ჩვენც ასევე უნდა ვიზრუნოთ სულზე. სულზე უნდა ვიზრუნოთ, რომ უფალი ამბობს, რა სარგებელა არც, რომ კაცმა ყოველივე შეიძინოს და სულითვის იზღვიოს. ესე იგი, ყველაფერი კონდეს, მაგრამ სული დაიღუპოს, იმიტომ სული არის მარადიული. ჩვენ გველოდება მარადიულად ღმერთთან ყოფობა, ღმერთთან ნეტარება და ღმერთმა დაიფაროს, ელოდება ცოდვილ ადამიანს და უღმერთო ადამიანს და არაამხსარებელ და არამაზიარებელ ადამიანს საუკუნო ტანჯვა. ამიტომ ღმერთმა დაიფაროს ყველა და ამაზე უნდა ვიზრუნოთ ჩვენ და არის არ უნდა შევწეს. მე მახსოვს მაგალითი იყო ერთი, რომ ჩემი მეგობრის мама იყო ძალიან ძიმეთ იყო საავადმყოფოში ეწვინათ და გამოწერეს იქიდან რომ სახში გარდაიცვალოს, რა უკვე ესე ძიმე მდგომარეობაში იყო და ნუ მოკლედ მოვიკითხე და როგორ აბა რა ხდება მეთან, ნუ მოკლედო ყოველ წუთს ველოდებითო გარდაცვალებასო და თან ისე მდგომარეობაში იყო ეს კაცი, ვერ წვებოდა.
წარმოიდგენ სულიჟდა რა, ისეთი მდგომარეობა იყო რა, რომ დაწოლიყო ეგრევე იგუდებოდა. მაგრამ ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო და მეუთხარი, იქნებ მეთქი ახსარება თქვას ეზიაროს, ნაზიარებია მეთქი რაღაცა შეფთავ. აი მე არ არისო და ისე მინდაო, რომ არ მინდა ისე გავიდესო ახსარების გარეშე რაღა. ხო და მეთქი ვუთხარით აბა თუ სურვილი აქვს რომ ახსარება, მე გადმოვალ ნაზიაროთ მეთქი და ვაიმე, ყაიო დედაჩემს ვეთქვი. დედამისმა უთხარ, დედამ ძოლმა თქვა, რომ ვაიმე, როგორ ეხლა ესე რომ უთხრა, უკვდება, მიხვდებაო ესაო და არ მინდაო. მოკლედ ეს ამ იმაში იყო. მე უთხარი, ბიჭო, უთხარი, მაინც გარდაიცვლება, ხო? ვიცით, რომ გავა რამოდენიმე ხარში და იქნებ თქვას ახსარება, იქნებ ეზიაროს და მიდის და ეუბნება, რომ მამა, ვაი, მამა გიორგიო, ჩემი მეგობარი რო არის, აი მეცნობდა ის კაციც მე და მოვიდესო და ახსარება და რო ეზიარო არ გინდაო, რა, ვაიმე, როგორ მინდაო, როგორ ისე მინდოდაო, რა ქვია, ახსარების კონზია, თვითონ რა. ხო და ეხლა საღამო არის, რა, საღამოს 11 საათზე ველაპარაკ, საღამოო და არ შევაწუხოთ, მოდი ხო, რა შე, აი წარმოგიდგენიათ, აი ადამიანს აუცილებლად უნდა თქვათ ეს ისა და რო ეზიარა, ღვთის შესავით დიდი სასწაული მოხდა და 6 თვე კიდე ვიცოცხლა ამ ადამიანმა, მე გარდაიცვალა, მე კიდე ბევრჯერ თქვა ახსარებო და ეზიარა და მე ღმერთს წასვლაც ხონდა ესეთი ადამიანი, ამიტომ ამის არ უნდა გვეშინოდეს ჩვენ, ჯობია რომ იმან იცოდეს ეს რომ ჩვენ ძიმეთა ხარ და მოასწროს ზრუნვა. ხო, რა თქმა უნდა, და ასევე ხდება დიდი სასწაულები, რომ ჩვენ იმას ზიარების დროს გვინახია, რომ ბევრი ადამიანი განკურნებულა, ბევრი ადამიანს სიცოცხლე გახანძლივებია. ამიტომ არ შეგვეშინდეს ამის, რომ ვაი დედა ის სასოწარკვეთილებაში არ შევარ. სასოწარკვეთილება არის, როცა უზიარებელი და ახსარების გარეშე გადის ადამიანი. ამაზე უნდა ვინერეო. და მამა გიორგი, ბავშვების თემასაც აუცილებლად მინდა შევეხო, ყველას გვინახავს, როგორი ლამაზები არიან ხოლმე, როდესაც დაეწყობიან და საზიარებლად მიდიან ეს ბაზაწონები. რა ასაკში თუ არსებობს ასაკი, თუ ალბათ ეს ინდივიდუალურია უკვე ყველა ბავშვიდან გამომდინარე, მაგრამ როდის გადადის, როდის იწყება ახსარება იმისთვის, რომ ბავშვები ეზიარონ? ჩვენ ვიცით, რომ პატარა ასაკში მათ არ ჭირდებათ ეს. ჩვენ ტაძარში სამბარზე მეტ ვაზიარებთ ხოლმე და მე მიწევს ხოლმე ბავშვების ზიარება მუდამ და ესე მიყვარს ეს პროცესი, ბავშვები რომ მოდი, ცოტა რთული არის ახლა ბავშვებთან ზიარება, ზოგი ცელქია, ზოგი ხო ხდებით, მაგრამ ისეთი რაღაცა ძალიან სიამოვნებს ამ ბავშვებთან ურთიერთობა და ისე საყვარლები არიან, ზოგი ისე მოდის, ისე ერჩევა და ზოგი ტირილით მოდის, მაგრამ მე ისე ერჩევა ამ ზიარებას უკვე მე და ისე იზდებია ჩემ თვალწინ ასე რომ ვთქვა. სასიამოვნო პროცესი არის ეს ბავშვების ზიარება. ახსარება გააჩნია, მაინც ინდივიდუალური არის, ზოგი არის, რომ ბავშვი მაგალითად 10 წლისაც ძალიან ბავშვური არის და ვერც ხვდება რა, რაღაცა ძალიან ბავშვური არის. არის ანუ თქვა უკვე 7-8 წლისები უკვე თვითონაც გამოხატავენ და იწყვდებიან, ცოდვა რა არის ეს, როცა დიდი რაღაცა არის. საერთოდ 7-8 წლიდან ბავშვები ამბობენ ახსარებას, 7-8 წლიდან ეჩევიან რა პატარ-პატარა სუბუქად ისე ხო რაღაცა ისე, რომ აი პირველი მოდელმა უნდა მოუხსნას ბავშვს ის რაღაცა ახსარებაზე, რომ მოდიან, რაღაც ისე უნდა დაელაპარაკოს, ისე უნდა მიუდგეს ბავშვს, რომ ის ბავშვს რაღაც არ დაიძაბოს და რაღაც ისე არ იყოს, რომ მე შეიძლება იმოქმედოს და ძალიან დიდი ხანი გაყვეს ეს ისა. ამიტომ რაღაცა ბავშვებთან ისე 7-8 წლიდან უკვე შეიძლება, რომ გააჩნია კიდე ბავშვის აი როგორ არის ჩამოყალიბებული. მის მდგომარეობას. მამა გიორგი, როდესაც ადამიანი ხშირად ეზიარება, ყველა ადამიანს მოსვლია ალბათ რაღაც წყვეტაა ხოლმე ადამიანის ცხოვრებაში, ესეცი როცა შორდები ეკლესიას, შორდები წმინდა ზიარებას და მერე ძალიან რთულია უკან მიბრუნება. იქ მოწყვრის გერიდება, იქ მრევლის გერიდება, საკუთარი თავის გერიდება და ეს პირველი ნაბიჯის გადადგმა ამ წყვეტის მერე ძალიან ბევრს უჭირს ხოლმე. აი ამ დროს როგორი იქნება თქვენი როგორც სასულიერო პირის რჩევა ასეთი ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ არც თუ ისე ცოტა არსებობს ასეთი ადამიანი, მით უმეტეს როცა ბავშვობაში ძალიან ხშირად დადიოდა ტაძარში და მერე მოხდა ეს რაღაც წყვეტა. ნამდვილად ხდება ეგეთი რაღაცეები, რაღაც პრაქტიკაშიც არის, რომ როდესაც აი თქვათ ადამიანი სისტემატურად დადის წირვას, არაცდენს ასე შემდეგ, ხო, რომ გაასწენს ერთ წირვას, უმიზეზოთ ერთს. აი უმიზეზო თქვა დაეზარა და რა ვეღარ მოვიდა რა ან რაღაცა, ხო? აი მეორე კვირას უკვე ძალიან უჭირს მოსვლა, ძალიან. აი მეორე კვირასაც თუ არ დაატანა ძალა და არ მოვიდა,
სუ მინიმუმ ამბობ, სუ მინიმუმ ორი თვე მაინც ვერ მოდის ეკლესიაში, ვეღარ მოდის რა. უკვე მე ახანს უკვე ბოროტი იწყებს მუშაობას და ადამიანი ისედაც ამ სოფლიურ იმაში ვარ შთაფლულები და ნუ ბოროტი მაგრა მუშაობს რა. რო ადამიანი არა და მე აი ესე და მე აი ორი თვის შემდეგ თუ არ მოვიდა მე წელი არ მოვა და ასე შემდეგ იკარგება ადამიანი რა. ძალიან რთული არის საერთოდ რომ როდესაც ადამიანი ამოვარდება კალაპოტიდან იქ ჩარჯდება ისე. ძალიან რთული არის იმიტომ რომ აი ბოროტი ძალიან ერთვის. იმიტომ ამბობ რომ ხშირი აღსარება, ხშირი ზიარება, ანუ რომ გააცნობიერებს ადამიანს ზიარება რა არის და ღმერთი მასში შემოდის ხო? უკვე ქრისტიანი ადამიანისთვის ეს ძალიან ძვირფასია და ამის გარეშე სიცოცხლე აღარ შეუძლია რა. ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ ხდება, ნამდვილად ხდება, რომ რაღაცა ან ცოდვაში ჩავარდება, ან ამოვარდება, მე სირცხვილის გზნობა იწყება, მე აი მოდი მე მივალ ახლა არა, მეორე კვირას მივალ, მე შემდეგ შაბათს მივალ და ასე შემდეგ გადის დღეები და თვეები და წლები. ამიტომ არა, ჩემი რჩევა იქნება, რომ დამიჯერეთ რა ჩვენ ეკლესიას ხელებია გაშლილი და უნდა რომ ჩაგეხუტოთ ყველას და ყველა ეკლესიაში მოგიყვანოს. ღმერთი ესეთი ღმერთი ყავს ჩვენ. გახსოვთ ხო სახარებაში როგორ არის, რომ 100 ცხვარი ყავდაო და ერთი დაიკარგაო და 99 მიატოვა და იმერთან მივიდაო და რომ ნახაო გაუხარდაო და მხარზე შემოისვლაო და ესე მოიყვანაო. და მაცხოვარი ამბობს, რომ ერთი ცოდვილის მოტრიალება, ანუ მობრუნება ეკლესიურ ცხოვრებაში, დაბრუნება, ასე იგი, წიაღში, ეკლესიის წიაღში დიდი სიხარული არის ზეცაში. ამიტომ აი ეს სირცხვილი, პირველი ყველაზე მეტი რაც არის ადამიანს ნებს, ეს არის სირცხვილის გრძნობა, რომ აი მცხენი ამდენი ხანი არ ყოფილან მოძღვა, არ არის ესე. პირიქით, აი ჩვენ რომ დავინახავთ ხოლმე, აი მე პირადად რომ დავინახავ, რომ დიდი ხნის მოსული არ არის, ისე მიხარია, ისე მიხარია, არ ზბრაზდები არაფერი, პირიქით ის ყველაფერი გავიწყდება, ნერვიულობა, რომ ნერვიულობა ნეტას არის ამდენი ხანი რატო არ გამოშთა ასე შემდეგ და რომ დაინახავ ისე მიხარია რომ აი არ ვიცი რა. აი მართლა ესეთი გრძნობები ერთვება და ამიტომ პირველი რასაც ურტყავს ადამიანს ხო? ბოროტი ეს არის აი არ ცხვენია ამდენი ხანი არ ყოფილხარ, ამდენი ცოდვები გაქვს ჩადენილი, ეხა ეს ხო ადრე ნათქვამი გაქვს, ეხა კიდე უნდა უთხრა და ნუ აი მაინც ადამიანურად ვფიქრობ და ადამიან ეკლესიაში ჩვენ კიდევ ამბობ პირველ წინ უნდა დავაყენოთ სული, დამიჯერეთ რა, სული არ არის სამარცხვინო არაფერი. სამარცხვინო არის ცოდვის ჩადენა, მაგრამ ცოდვის აღიარება არ არის სამარცხვინო. პირიქით დამიჯერეთ, აი დელს, აი ესე არის დამიჯერეთ რა, რომ აი რაც უფრო ადამიანი მძიმე ცოდვას გეუნება, აი და აღიარებს ამას, ხო? ძალიან დიდი სიყვარული მოდის ამ ადამიანს. მე ისე გიყვარდება ეს ადამიანი, რომ ხედავ, რომ ის როგორ განისტის თავის ცოდვებს და აი პირიქით ხდება. ზოგს გონია, რომ აი რაც უფრო მძიმე ცოდვას ვეტყვი, ესე შეისვლის ჩემზე და მოკე არ ფიქრებს ჩემს ვიყოფილა და არა, პირიქით ხდება. პირიქით, არა და გუდელი ხდება იმას, რომ ის რაღაცას მალავს, ის რაღაცას ვერ ამბობს, ისე ალამაზებს ცოდვას და ასე შემდეგ. არა, აი როდესაც გურცფელი აღსარება, გუდელი ამას ხდება და დიდი სიყვარული მოდის. აი ეს რაღაცა დიდი აღსარებას ხო საიდუმლო ქვია, ხო? საიდუმლო მარტო ის კი არ არის, რომ რაღაცას შენ რომ მემეუნები, არ უნდა თქვა არსად. არა, საიდუმლო არის, რომ რაღაცა მისტიკური რაღაცა სულიერი ეს ძალები ერთვება და სხვანაირად ისე გიყვარდება ეს ცოდვილი ადამიანი, რომ აი როგორც ღმერთი ამბობს, რომ მე ცოდვილებისთვის მოვედი, ხო? და ჩვენთვის, ჩვენ ყველანი ცოდვილები ვართ და ყველა ჩვენს გამო დაღვარა სისხლი უფალმა ჩვენმა. ანუ დიდი სიყვარული, აი ეს სიყვარულიც მოძღვარში გადმოდის და უყვარდება ცოდვილი და უნდა რომ გამოასწოროს და უნდა რომ გვერდში დაუდგეს ყველანაირად და ასე შემდეგ. ამიტომ ამის არ შეხცვეთ პირიქით. თუ ყოფ არის ესეთ სიტუაცია, რომ თქვა ამოვარდით მაღაზიაში და აი ხანი არ ყოფილხართ მოძღვართან და არაფრის არ შეეცვეთ, მიდით თქვენ მოძღვარს ძალიან გაუხარდებათ. აი რო არ მიდიხართ, ხცვენიათ ის წუხს და ძალიან ერვიულობთ და ძალიან განესთის. დიდი მადლობა და мама გიორგი, ჩვენ ერთი წუთი დაგვრჩა საუბრის დასრულებამდე, მაგრამ აუცილებლად მინდა რომ მოასწროთ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც წამთ ღმერთის, მაგრამ არ აღიარებენ სასულიერო პირებს და შესაბამისად ვერ ღებულობენ წმინდა ზიარებას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით გამორიცხულია მის ხო წმინდა ზიარებამდე სასულიერ პირის გავლის გვერდ, ანუ მისი გვერდის აქცევით. და კიდევ ერთხელ მეორებ, რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ მაინც მინდა ამ ადამიანს, მაინც მინდა რომ ამ ადამიანებს პასუხი გასცეთ. თუ ჩავეტები, მაგრამ ვიტყვი, ცოტა ისეთ თემა არის, ეს დიდი თემა, რომ ეს არ არის ღმერთის რწმენა, დამიჯერეთ. ეს არის ტყუილი. რომ ღმერთის წამს და მოძღვრის სამწა, ეს ტყუილი არის. შენ არ წამს ჭეშმარიტი ღმერთი. შენ წამს შენი ღმერთი, შენი ჩამოყალიბებული ღმერთი, შენი ქრისტე, ქრისტე ღონ ეს ანტიქრისტე არ არის ეს ჭეშმარიტი ღმერთი. იმიტომ რომ შენ თუ ღმერთის წამს, უნდა წამდეს მოძღვრის, თვითონ მაცხოვარი ამბობს. რომ თუ თქვენსას ისმენენ, ჩემ მეც მომისმენენ. თუ თქვენ ეყვარებით, მეც ვეყვარებით. თუ თქვენ გლანძღავენ, მეც გლანძღავენ.
ხედავთ, ეს თვითონ იესო ქრისტემ თქვა, ჩვენ კი არ მოვიგონეთ, ჩვენ კი არ მივიღეთ ეს პატივი და ვამბობენ რომ დღეს რაღაცა აი უძლებმა მიიღეს ყველაფერი. არა, ეს თვითონ მაცხოვარმა ღმერთმა ჩამოაყალიბა. წაიკითხეთ სახარება და იქ სახარებაში წერი, არაფერს არ კითხულობ. არაფერი ქრისტიანობას, საერთოდ ქრისტიანობა არც წაგიკითხე, არც აი გაუცნობიერებელი ხარ. არ გასაერთოდ არაფერი არ იცი და რაღაცა შენ რაღაცა ღმერთზე მელაპარაკები და იესო ქრისტესზე და მოძღვრებზე და იმაზე. არაფერი არ იცი. შენი ღმერთი გაქ ჩამოყალიბებული და შენი რელიგია გაქ და შენ როგორც გინდა ისე იღებ ამას. და ეს შენი ღმერთი, ეს ღმერთი ეშმაკი არის. ჭეშმარიტი ღმერთი არის ერთი და ის სხვა რამეს გადაგებს. წაიკითხე, იშრომე და გაიგებ მე უდლებს პატევი როგორ უნდა წე და უდელი რომ მოისმინოთ და როგორ უნდა ღმერთი როგორ ადიდებს, უდელი როგორ ადიდებს უდელს და ეს ღმერთს და ღმერთი როგორ ადიდებს უდელს. აი ეს ესეა და ამიტომ ეს მოკლედ ესე შეიძლება ვთქვათ, რომ იმედი მაქვს ამ თემაზე უფრო ცოტა სხვა დროს ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მართლაც ძალიან ცელი თემაა. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა რომ მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გვიპასუხეთ მაინც. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ საბურთალოზე მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი გიორგი გოგიჩაიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.